Դիտողობის გამო სამეგრელოში პრობლემები ათოლის საფარის სიმაღლემ 40 სანტიმეტრს გადააჭარბა. დილიდან გადაადგილება უჭირთ როგორც ქვეითად მოსიარულებს, ასევე ავტომანქანებსაც. გაუწმენდა გზებზე შექმნილია საცობი მძღოლები, მანქანების გადაყვანას ხელი ცდილობენ. მოსახლეობა შექმნილი სიტუაციის გამო უკმაყოფილებას გამოთქვამს და ხელისუფლებას მოუწოდებს თოვლისგან გზები და ტროტუარები დროულად გაათავისუფლოს. Ratkma onda, savrubazı abebiye damak edebilir. Çemze yok, çem yezu damak edebilir de, meki gavuz minde dağıtı. Tükeze ya damak edebilir, uprosevze. Kayak yarari gatsın yok, okhenem şu yöre anlamı ya. Gatsmendili yarari gza, onda gayet minde. Arsadara gatsmendili, ars kalakşı, ars rayonşı. Kuyalgan kriçil, kuyalgan. Mekakaldi kuçaşı, konuneşi sayırtot gatsasulili yarari gza. Როგორ შეიძლება ასეთი ასე ამას ვინ უყურებს რომელ ქალაქშია ასეთი მდგომარეობა რომელ ქალაქშია ასეთი მდგომარეობა არავის არ ადარდებს არავის არ აწუხებს ხალხის ბედი ისედაც დამეჩაებულია ხალხი და გზაზე სიარული არ შეუძლია ხალხს ეს რა არის ეს ადამიანობა უბრალოდ ადამიანურად მოიქცეს ჩვენი მთავრობა ძალიან ვთხოვთ ამას არ ამბავია ბაზრი წინა მის და მავი უნდა იყოს ავტობუსი არ დადის მარშრუტკა არ დადის არაფერი არცად გაწმენდილი არ არის გზა. როგორ შეიძლება თავისუფლად მოძრაობაში, როგორ შეიძლება ფეხით მოведით ფაიფურის დასახლება ავიაციაში ვცხოვრობ და იქიდან. როგორ შეიძლება რატო და არაფერი არ დადის? გზა გაწმენდილი არ არის, არაფერი არ არის და როგორ შეიძლება ეს ასეთი უყურადღებობა? ისე კი ტელევიზორში აცხადებენ რომ ზუგდუჩი მთლიანად ყველაფერი რიგზე არისო, მაგრამ ყველაფერი ტყუილია, ტყუილი. ბულდოზერი უნდა მიუხენო და უნდა ჩაყარო ყველა ზღვაში. რა არის დახვედრილი არ არის ვერ გამოვდივართ თოვლია ვერ გამოვდივართ გზები იგია ხო და დახვეტონ რა იქნება ამთავრობამ რა იქნება ძალიან ცუდია ზუგდიდში ბათუმიდან ჩამოვედი რა გზა გაწმენდელია ყველგან ზუგდიდში სადაა გამგეობა არ არის გააწმინდეს გზა ქალაქის მერი რესპონდენტების მიერ გამოთქმულ პრეტენზიებს არ ეთანხმება და ამბობს, რომ ქუჩები რეგულარულად იწმინდება, თუმცა რეალობა, რაც ქალაქში ხდება, კამერის ობიექტივში აისახა. 24 საათი არ გაჩერებულა გაწმენდითი სამუშაოები. თქვენთან ერთად შეგვიძლია ხა დავიაროთ სადმუშაოს ტექნიკა და რომელი ქუჩები იწმინდება. სამყაროს ხედიდან მოდის ორი გრეიდერი და მთლიანად ცენტრალური ყველა იწმინდება. კომბინაცი იყო იგივე სიტუაცია, ავტობუსებს ჰქონდა შეფერხება და მთლიანად მინატის მიმართულებაც გაწმენდილია. მაქსიმუმ აკეთებს ჩვენი შესაძლებლობის პარგლებში 24 საათის განმავლობაში. საქართველოში უამინდობა კიდევ რამდენიმე დღეს გაგრძელდება, თუმცა სინოპტიკოსები ნალექს თოვლის სახით არ ელოდებიან. სამეგრელოს მოსახლეობის ნაწილი კვლავ ელექტროენერგიის გარეშე რჩება.